გადაცემების რეალური შეფასება, გლობალური პოლიტიკის გამოწვევები, რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში რეალური პოლიტიკა მალხას გულაშვილთან ერთად. Მოგესალმებით, ძვირფასო რადიო მსმენელებო და ტელემაყურებლებო, ეთერშია გადაცემა რეალური პოლიტიკა, ეს ჯორჯიან ტაიმსია, თქვენ შეგიძლიათ გვისმინოთ FM 92.3-ზე და ასევე გვიყუროთ სილკნეთზე, მაქტისაცზე და ახალქსელების, ასევე მარტივზის საკაბელო ქსელში. დღეს ჩვენ ძალიან საინტერესო სტუმარი ყავს, ლევან პირველი პოლიტიკაში ბრუნდება და ზუსტად ამ საკითხთან დაკავშირებით მოვიწვიეთ სტუმრად ლევან პირველი. მადლობა ლევან, რომ დრო გამონახე და გვეწვიე გადაცემაში. Რა გეგმები აქვს ბიზნესმენ შექმნის ახალ პარტიას თუ გაერთიანდება ოპოზიციასთან? როგორ აფასებს ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებს? შეძლებს თუ არა ლევან პირველი მესამე ძალის ჩამოყალიბებას? რა ხდება ამერიკა-რუსეთ შორის და რა ემუქრება საქართველოს დაპირისპირების გამწვავების შემთხვევაში? რა პროცესები მიმდინარეობს ევროკავშირის წევრ სახელმწიფოებში და როგორ უნდა დარეგულირდეს დავით გარეჯის საკითხები? ყველაფერზე, ამაზე და ასევე ფასილიტატორებზე, ასევე გახარიას ახალ პარტიაზე გვექნება საუბარი დღეს ლევან პირველთან. Dide vertchel, dide marloba. Sarvamshidobisa. Pirdapir. Ram gadagatsqvetinat politikashi dabrneba. Tken khom tsarmatebuli biznesmeni khart, romelits Evropashi tskhovrobdit, Avstriashi, Evropis shuagulshi, sakmaot avtoritetul sazogadoebastan khondat ik shekheba martvel partiastanats. Მიღებული იყავით ყველასთან და უცებ გადაწყვეტეთ ისევ დაბრუნდეთ საქართველოში და ჩაერთოთ ამ პოლიტიკაში. ზოგიერთი პოლიტიკოსი გარბის პოლიტიკიდან და თქვენ ბრუნდებით და რასთან არის ეს ყველაფერი კავშირში? საღამოშიდობისა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მოწვევისთვის. ძალიან ამბიციური ნათქვამია ხა პოლიტიკაში დაბრუნება. ეს ფაქტორი არ არის ის ფაქტორი, რომელიც აუცილებელი იყო. ეს ამბიციები პრაქტიკულად ნამყოფი ვარ პოლიტიკაში, დეპუტატიც ვიყავი. მაგრამ დღევანდელი ვითარება ისეთია, რომ ესე ყურებაც არ შეიძლება იმ პროცესების, რაც ხდება ქვეყანაში. თორე რა მან გადაწყვეტილი, როგორ მან გადაწყვეტილი, ეს არ არის არაფერი ჩამოყალიბებული. მაგრამ უბრალოდ მაყურებლის როლი ძალიან მძიმეა ამ ქვეყანაში დღეს. ამიტომ ამ მომავალ გეგმებზე ჯერ ადრეა საუბარი, ალბათ უფრო საუბარი იქნება იმაზე, რომ გულგრილად არ შეიძლება ამ პროცესების შეფასება. Რა ფიქრობ საერთოდ ქვეყანაში შექმნილ პოლიტიკურ პროცესებზე, რაც ხდება? Ну, ჩვენ ხედავდით, რომ 1912 წელს რაც ოცნება მოვიდა ხელისუფლებაში, სამართლიანობის აღდგენის დაპირებით, სამართლიანობის აღდგენა მხოლოდ ნაწილობრივ შეიძლება ითქვას რა აღდგა და ნაწილობრივ დაისაჯა ის დამნაშავე ელემენტები, რომლებიც ამ ქვეყანას უფსკრულისკენ მიუძღოდნენ და ჩააგდეს კიდევაც ნაწილობრივ. Დღეს რასთან აგვაქვს საქმე? აქეთკენ ოპოზიცია ამბობს, რომ არჩევნები გაყალბდა, ხელისუფლება ამბობს, რომ არჩევნები არ გაყალბებულა. მიდის ეს იწილბიწილო, ჩვენს გარშემო ძალიან დიდი პროცესებია დაწყებული ყარაბახში, იქ ფაქტიურად სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის ახალი ხელშეკრულება იდება, რომელიც რკინიგზის გახსნას გულისხმობს თურქეთის გავლით და ირანის გავლით. საქართველო ამ პროცესებს ერთგვარი სტატისტის როლშიც არადევნებს თვალს, მე მგონი, იმდენად არიან დაინტერესებული, შევა თუ არა პარლამენტში ოპოზიცია, თუ არ შევა და ნაწილი ოპოზიციის შედის, ნაწილი არ შედის. ევროპული ფასილიტატორები ძალიან აქტიურ მონაწილეობას ღებულობენ შარლ მიშელის მონაწილეობით. რას ფიქრობ ყველაფერზე ამაზე? Ну, მაგაში აბსოლუტურად დაგეთანხმები მალხას შენ, რომ ისე არიან გართული თავის თავით, რომ მე მგონი პროცესებს არც არავინ არ აკვირდება. იმაზე აღარ აზერმენტი ელაპარაკი, რომ ვიღაცა მოქმედებს ან რაღაცა გეგმა აქვს იმ საშუალების წინაშე, რა საშუალების წინაშე დღეს ქვეყანა დგას. ერთი სიტყვით რო დავარქოთ, აბსურდის თეატრია რა, კინაც ოპოზიციაში, კინაც ხელისუფლებაში. დღეს რა არის ოპოზიცია? ბურჟუაზიიდან დაწყებული მელიათი დამთავრებული? Sad arii, ideologia. Ra ideologia se... Shalvan Atelashvili, Mamuka Khazaradze,
ეს აღმაშენებელი სტრატეგია. მაგას ვიძახე, ეს უამრავი სხვადასხვა ჯაფარიძე. ხო, სხვადასხვა აბსოლუტურად განსხვავებული საქართველოს თუ აბსოლუტურად განსხვავებული იდეოლოგიური პლატფორმებია და უფრო სწორად იდეოლოგია ამოცლილი პლატფორმები. ეგეთი სიტუაცია არის მართულ ძალაში, ისიც რამდენიმე ჯგუფად არის დაყოფილი და მთელი ქვეყანა არის გადასული ამის ჭორაობაზე, რა ხდება შიგნით იქ, ან რა ხდება შიგნით აქეთ და რა მოხდება და რას იზავენ ფასილიტატორები, შეარიგებენ თუ არ შეარიგებენ ამ ოპოზიციას, ხელისუფლებას, ამ დღევანდელ პოლიტიკურ ელიტას, რო დავარქვათ რა. Მე ძალიან ეჭვმეპარება, რომ ფასილიტატორების მეშვეობით ვინმე შეარიგებს. ძალიან ეჭვმეპარება, რომ შარლ მიშელი არის ის კაცი, რომელიც მაგას მოახერხებს, იმიტომ რომ მოგლედრო ვთქვათ, ეს პიროვნება იყო ბელგიის პრემიერ-მინისტრი და გადადგა იმიტომ, რომ ვერ იპოვა საერთო ენა ოპოზიციასთან. მეტიც რო გითხრათ, კიდე გაუსკდა კოალიცია და ვერც თავის სახელისუფლებო ბლოკშიც ვერ იპოვა საერთო ენა. ანუ თვითონ ვერ მოახერხა თავის ქვეყანაში თავის ოპოზიციასთან მოლაპარაკება, თავისივე კოალიციასთან, ხო, აქ როგორ მოახერხებს. მერე ამაგიტო გადადგა, იმიტომ გადაყენებას უპირებდნენ მაინც და წაიყვანეს ევრო ჩინოვნიკად, როგორც არიან. მაგრამ მაგის მერე კიდე ბელგია შევიდა ღრმა პოლიტიკურ კრიზისში და დაამყარა მსოფლიო რეკორდი, 21 თვე იყო ხელისუფლების გარეშე. მარტო ტექნიკური მინისტრები იყვნენ. ამისთანავე პოლიტიკური კრიზისი არ ახსოვს სოფლიოს. ეს არის ყველაზე ხანგრძლივი პოლიტიკური კრიზისი საქართველოში, ამას ყურადღებას საერთოდ არ მოხდილებს. და ხო და შარლ მიშელი წარმოუდგენიათ რაღაც ერთგვარ მაგიას, საინტერესო ესე თავის ოპოზიციას ვერ მოელაპარაკა, თავის მართლ პარტიას ვერ მოელაპარაკა. მაგის მერე ამხელა კრიზისი იყო თავის ქვეყანაში და ჩვენი მენტალიტეტი არ იცის, არაფერი არ იცის მაგი როგორ მოაგვარებს. ამიტომ ეს განწირულია მაგ საქმე რა. ეს შეგნებულად ხომ არ არის, რომ ოპოზიცია შლის ევროპული ორიენტაციის პოლიტიკოსთან მოლაპარაკებას და მას სურს, რომ ამერიკელი ქორები ჩაერთონ ამ მოლაპარაკებაში, რომლებიც ცალსახად მხარს დაუჭერენ ოპოზიციას? ეს რა თქმა უნდა ეგრია რა. ეხა ჩვენს თავს გავანებოთ რეგიონალურ მოთამაშეებს. შიგნით ქვეყანაში არის სამი მიმართულება რა. არის ევროპული თამაში, უფრო სწორედ ფრანგული, არის ამერიკული. ეხლა რაში არის განსხვავება? განსხვავება არის, რომ გეოპოლიტიკურად ერთი მიზნები აქვთ ევროპელებს და ამერიკელებს. გეოპოლიტიკურად საქართველოს მოწყვეტა რეგიონიდან, ანუ რომ კავკასიის რეგიონს, ანუ სამს პლუს სამს კონცეფციას რომ მოწყდეს საქართველო. ხო, რომ ეს ამ კონცეფციამ საერთოდ არ იმუშავოს. მაგრამ ამ კონცეფციამ თუ იმუშავა, მაშინ ევროპას დასავლეთს არ შეერიგმევა ფეხი. პარალელი, ნუ ხო, ჩვენ რაში გვაწყობს, რომ ევროპას ფეხი არ კონდეს ჩადგმული საქართველოში? ჩვენ თვითონ ევროპის ქვეყანაში ცხოვრობ და ევროპული ცხოვრების წესი ქართველებს ყველას გვიზიდავს და ჩვენ გვიდა რომ ევროპაში ვიცხოვროთ. მოდი პარალელი გავავლოთ 1921 წელთან, 20 წელთან, მე 21 წელთან ყარსის ხელშეკრულებასთან. კი ბატონო, გავავლოთ. ევროპა იყო მანამდე ჩართული კავკასიურ პროცესებში. კი ბატონო. იყო სომხურ-ქართული ომი. კი ბატონო, იყო. სომხებს ხარს უჭერდნენ ინგლისელები, ჩვენ გერმანელები და ომობდით. რო დაიდო ყარსის ხელშეკრულება, რეგიონი დასტაბილდა. რუსულ-თურქული ომი არ მომხდარა 100 წელიწადში. და მანამდე სულ რუსულ-თურქული ომები იყო, იმდრო ყოველთვის ევროპის ინტერესში იყო რუსულ-თურქული ომის გაჩაღება. ხო, მაგრამ ყარსის ხელშეკრულებამ ხო არ შეიძლება საქართველოს ტერიტორიების გადასინჯვა გამოიწვიოს? ამ საფრთხეს ვერ ხედავ. არა, ყარსის ხელშეკრულებას ზუსტად დაფიქსირებული აქვს ეს ტერიტორიები და აქ ლაპარაკი არის. სხვადასხვა ამ ექსეულში ყველაზე დაუცველები ჩვენ ვართ. რა თქმა უნდა, დაუცველები. ყველაზე დაუცველები ჩვენ ვართ. იმიტომ არ ვერ ვხედავთ ჩვენთვის, ასე თქვა, სასიცოცხლო სივრცე 3+3-ში. ამიტომ მე ჩემი კონცეფცია წარმოადგენ 3+3+3, სადაც ამერიკის შეერთებული შტატები, ჩინეთი და ასევე ევროკავშირი ჩაერთვება. ნუ ეს უკვე ის არის, რა ქვია,
abstractuli survilebia. Ca să gebi ero abstractuli survilebia. Da pirisperebebi midis globaluri, mac... Mac globaluri da pirisperebaze me ore nacil și vila parake. Mac formulebi arimușo es, mara. Rațe heba sams plus sams, me munhrevik nebodi am hilși grulebis, tuki sakartulos tavis teritoriul mtlianobis. Problema gadați cotili, kono da. Tu როგორც აზერბაიჯანი ხნებოდი და თუ გადაწყდება კიდევ უფრო მეტად ვიქნები მომხრე. აზერბაიჯანი რა თქმა უნდა, იმით რომ პრობლემები გადაწყვეტა და მერე წამოაყენა აზერბაიჯანმა ესე ანდადები. ხო, მაგრამ აი წარმოიდგინე რომ ჩვენ ჯერ არ აგვაქვს პრობლემა გადაწყვეტილი და ეხლა ამ თამაში ჩავერთვეთ. ხო, ეხლა მეორე საკითხია. მეორე საკითხი არის ვინ გადაგვიწყვეტავს მაგას? არის ვინმე გადამწყვეტი? მე ვერ ვხედავ რეალურ ძალას, ვინც ამას გადაწყვეტავს. Europa გადაგვიწყვიტავს. Europa შტატები გადაგვიწყვიტავს. Europa სამწუხაროდ ვერ მოაგვარა ოპოზიციას და ხელისუფლებას შორის დიალოგის საკითხი. Ну, ესტრუქციაზე არის გადასული. Ამიტომ Europa კი არა, დღეს ამ პრობლემას აზერბაიჯანმა თვითონ გადაწყვიტა ეს პრობლემა. კი, სამხედრო ძალი. სამხედრო ძალით გადაწყვიტა. Როგორ წარმოვიდგენია რომ ჩვენ სამხედრო ძალით ეს გადავწყვეტოთ? Რუსეთი თუ იქნა ერთ-ერთი მოთამაშე, ჩვენ სამხედრო ძალით ვინ შეგვიშვებს აფხაზეთში? ეს ძალიან შორს მიედივართ, იმიტომ რომ მაგის რეცეპტი არც მე არ მაქვს, ახლა რო ვილაპარაკო. ხო, რა თქმა უნდა, ეხლა ეს რთულია რეცეპტი. აზერბაიჯანი აბსოლუტური იგნორი გაუგეთა ევროპელ მოთამაშეებს, ხო? დამკვირვებლებს კი გადაწყვიტა თვითონვე, იმიტომ რომ მარტო სამხედრო ძალაზე ხო რა ლაპარაკი. იქ რუსული ბაზები იყო, რომლებიც არამოქმედდა რა და არ დაიცვა ეს სომხები. Ეს ხო ფაქტია. კი. თვითონ იპო პარტნიორები. იმიტომ რომ ფაშინიანის განცხადებებმა რუსეთთან ხო, ეს გააცივა ურთიერთობა. ანუ მარტო სამხედროზე არა. აზერბაიჯანმა დროულად გამოიყენა ეს მომენტი და დროულად განახორციელა ბლიცკრიგი ფაქტიურად. ხო, ანუ აქ მარტო სამხედრო ძალაზე არა ლაპარაკი. ესე იგი ჩატარებული იყო ის დიპლომატიური სადაზვერვო სამუშაოები, რომელმაც ეს შედეგი დადო აზერბაიჯანისთვის. გეთანხმები. მე არ მინდა შორს ავიდე ახლა ამ თემაში. ფაქტია, ერთი რაც მინდა ვთქვა, არ ვიცი როგორ, არ არსებობს მაგის რეცეპტი, ჯერ ვერ წარმომიდგენია. ფაქტია, რომ მაგ პრობლემას ჩვენს მეტი ვერანი ვერ გადაწყვიტავს და არც არავის არ აქვს სურვილი ამ პრობლემის გადაწყვეტა. მაგრამ მეორე ფაქტია, რომ ჩვენი სახელმწიფო დღეს ამით კი არაა დაკავებული. იქ შეიძლება ლაპარაკი იყოს, შეიძლება მოლაპარაკება იყოს, შეიძლება უფრო მეტი კომუნიკაციები, შეიძლება სადღაც სამხედრო ძალაც იყოს. მაგალითად პარტიზანული ომი. რა ან არ მაქვს რეცეპტი ვიძახი, მაგრამ რაღაცას უნდა ვაკეთებდეთ. ხო, მაგრამ არაფერს არ ვაკეთებთ, არაფერს არ ვაკეთებთ. საერთოდ გეგმაში არ გვაქვს არაფერი. ანუ ფაქტიურად არც გვაქვს საგზაო რუკაც კი არა გვაქვს შექმნილი ამ თემაზე. აბსოლუტურად არაფერში. გასაგებია, კარგი და როგორ შეაფასებ დღევანდელ პოლიტიკურ პროცესებს საქართველოში? ეს არის პოლიტიკური კრიზისი თუ ეს რა არის? აი რა შეიძლება სახელი დავარქოთ ამ ყველაფერს? Ну, პირველ რიგში ეს რა თქმა უნდა პოლიტიკური კრიზისია. მეორე ეს პოლიტიკური კრიზისი არ არის მარტო პოლიტიკური, იმიტომ რომ ამ ფონზე ხდება კიდევ უამრავი კრიზისები. საბიუჯეტო კრიზისია, ეკონომიური კრიზისია, ენერგეტიკული კრიზისია, ეს ცალკე თემაა და მაგაზე შეიძლება ვილაპარაკოთ. პრაქტიკულად ყველა სფეროში უკვე პანდემიაზეც აღარ არის საჭირო ლაპარაკი. ყველა სფეროში გვაქვს კრიზისი. არსად არ არის გეგმა, ეს ხომ ფაქტია. არაფერში არ აქვს გეგმა. არც ეკონომიური გეგმა გვაქვს, არც ენერგეტიკული გეგმა გვაქვს, არც სამხედრო გეგმები გვაქვს, არც გეოპოლიტიკური გეგმები გვაქვს და რო ვიძახით ახლა იქ პოზიცია თუ ოპოზიცია, მე განსხვავებას ვერ ხედავ. ერთა იგივე ფასეულობებზე დგანან. ერთა იგივე წინადადებები გამოდის მაგათგან. და რა ფასეულობებზე უნდა იდგნენ, რომ არ იყოს კრიზისი, შენი აზრით? ანუ საქართველოში პოლიტიკური ძალები რა ფასეულობას უნდა ატარებდნენ, რომ პოლიტიკურ კრიზისში არ იყვნენ აქტიურად, ასე ვთქვათ, გახვეული? ჩემ მოხს. ერთადერთია და ეს არ არის რაღაც ხმა საიდუმლოება რა. უნდა იდგე ეროვნულ ინტერესებზე, რომელიც პირველ რიგში გამოიხატება იდენტობის შენარჩუნების და შენ ფასეულობებზე, რომელიც საუკუნეებით არის
რითიც არის საქართველო აქამდე მოსული. ხო და აი ზუსტად ამ ეროვნულ ფასეულობებზე როგორც გიწყებ ლაპარაკს, ისევე გაწეპებენ იარაღს. რა თქმა უნდა, ძალა. ხო, ეს არის პრორუსული სისტემა და აი ეს ყველაფერი რუსებს აწყობს რომ ევროკავშირმა არ მიიღოს აქ მონაწილეობა და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, მახას ესეთ პირობებში ვცხოვრობთ ჩვენ. სხვადასხვა გინა სამთავრობო ტელევიზიები იყოს, გინა ოპოზიციური ტელევიზიები, მაგ დარგში ერთიანები არიან. ის რაც არის ანტიქართული, ძალიან მშვენივრად ერთხმაში მღერიან მაგენი. მე ესე მიმაჩნია, მე მგონი ბევრს მიაჩნია ესე. დანარჩენი მეორე ნაწილი არის ერთმანეთში რას ედავებიან ხელისუფლებაზე, აი მანდ დაუობენ. და ის რაც არის აბსოლუტურად სტრატეგიული, ხო, დამკვეთების ინტერესში რაც ხდება, დამკვეთი ორივეს ერთი ყავს. ტელევიზიებიც ესეა და პარტიებიც ესეა. არავინ არ აყენებს გინდაც იგივე ენერგეტიკაში, გინდაც იმაში, რა აწყობს საქართველოს, რა ჭირდება საქართველოს, მარტო მოდიან იმ პროექტებით, რასაც იქიდან უკარნახებენ, რაღაც სასწაული კიდე, მანდაც აბსურდის თეატრი ხდება. ხო და მაგ თემები მაგაში გეთანხმები ხო? წარმოულია ყველა ინსტრუმენტი, რომ იდეოლოგიური პლატფორმა ჩამოაყალიბო იდენტობის და ეროვნული. მთელი მექანიზმები, მთელი იარაღი მაგათ ხელშია. პრობლემა არის მაგაში. როგორ მივიტანოთ, თორე? ლევან, ცოტა ხნის წინ გახარიამ და აანონსა, რომ პოლიტიკაში ბრუნდება. მინდა რომ შეაფასო მისი მოღვაწეობა როგორც პრემიერ-მინისტრის და რას უნდა ველოდოთ გახარიას პოლიტიკაში დაბრუნებასთან და თქვენ რა კავშირი გეკნებათ გახარიასთან? თქვენ აანონსებთ რომ პოლიტიკურ პარტიის ჩამოყალიბება გინდათ, ახალი გაერთიანების ოპოზიციასთან აპირებთ გაერთიანებას თუ ცალკე აპირებთ თუ როგორ აპირებთ? ნუ ჯერ ერთი არ ვარ ანონსებ და პარტიაზე ლაპარაკი არ არის. არის ლაპარაკი იმაზე, რომ შევკრიფოთ, მოაზროვნე ხალხი, ვინც რაღაც ესეთი იდეოლოგიური პლატფორმა შევქნათ, ვინც ამ ფასეულობებზია, ფასეულობები, რომლებიც არის ქვეყნის ინტერესში, იდენტობის ინტერესში და განსხვავდება დღევანდელ პოლიტიკური ელიტის ფასეულობებისგან. რომელიც ჩემთვის სულ ერთია, გინდა ხელისუფლება იყოს და გინდა ოპოზიცია, მაგათ ერთი ფასეულობებია. ეს ფასეულობები უფრო ეყნობა ამ ლიბერალურ, უფრო მეტად რაღაც უფრო ღმა ლიბერალურ ფასეულობებს, რომლებსაც ეძებენ ლიბერალურ ფთაში ევროპაში, სადაც მარტო ლიბერალები არ არიან. რაც ეხება გახარიას, მე არ მაინტერესებს გახარია იქნება თუ ვინ იქნება მესამე ცენტრი. რა მნიშვნელობა აქვს თუ მესამე ცენტრი ეგეთივე ფასეულობებზე დადგება? რა განსხვავება იქნება? ამიტომ გახარია რას აპირებს, რა ფასეულობებს განსხვავებულს, იდეოლოგიურად რა განსხვავებულ თემას დადებს, ხო? იქიდან შევაფასებ და შეიძლება იყოს გახარია, შეიძლება იყოს მალხაზ გულაშვილი და სულ ერთია, ვინც იქნება რა. მე მაინტერესებს მარტო ის ცენტრი და ჩემთვის მესამე ცენტრი. ან და არც არის სწორ მესამე, ალბათ მეორე ცენტრი, რომელიც დებს აბსოლუტურად განსხვავებულ ფასეულობებს. დღეს სამწუხაროდ ინსტრუმენტებში ძალიან შეზღუდულები ვართ და დიდი პრობლემა იქნება ამის მიტანა მოსახლეობაზე იმ იდეოლოგიის. მათ შორის კიდევ სირთულია, იმიტომ ისე სწორე გაქვს მალხას ნათქვამი, რომ ამას ან პრორუსულობას ეძახიან, ან რაღაცას ეძახიან, ამარგინალებენ. როგორც კი შენ შეეხები შენ ეროვნულს, შენ ქვეყნის ინტერესებს, რომ არ უნდა იყო გამტარი არავის ინტერესების პირველ რიგში შენი, რა თქმა უნდა სხვა ქვეყნისაც თუ ეს ემთხვევა შენ ინტერესებს, ეს მეორე საკითხია, მაგრამ პრიორიტეტად კიდევ შენი ქვეყნის ინტერესი, თუ ეგეთი ძალა გამოჩდება და თუ ეგეთი ძალა ჩამოყალიბდება, იქ მე იქ იგულეთ რომ მე იქ ვიქნები. ვეცდებით, რა თქმა უნდა, რა, ყველა თავი თუ არ ჩამოყალიბდება, ხა პოლიტიკური ძალის ჩამოყალიბებას დიდი ფინანსები ჭირდება და აგერ ლენომაც დახარჯა ფინანსები, უზარმაზარი ფინანსები და ბოლოს ნაციონალურ მოძრაობაში ფაქტიურად მის ფლანგზე გადავიდა. მე გონა რომ რატომღაც ესეც ხაზარაძე მამუკა, რომელსაც მე როგორც ბიზნესმენს პატივცემ, მე გონა რომ ის რაღაც ახალ ცენტრ შექმნიდა, მართლა მეორე ძალა შექმნიდა, მაგრამ ისე გაუჭირდა პოლიტიკურ პროცესში, ანუ ორიენტ ირება რომ ბოლოს გადავიდა ნაციონალური მოძრაობის პლანზე. ესეც მოხდებოდა და გეტყვი რატო? იმიტომ რომ ფასეულობები იგივე დაალაგეს რაც იმათ. ამიტომ
ესენი გროვდებიან ყველა ერთი ფასეულობების არიან. Am ფასეულობებზე არიან. Რო ჩამოეყალიბებინა, მე ახლა არ ვიცი რა ტრიალებდა მაგის თავში, მაგრამ რაღაც სხვა განსხვავებული მან არ მოუწევდა ყოფნა. Მაგრამ ამ ფასეულობებში ისინი თლიან თავს მონოპოლისტებად, ნაციონალ მოძრაობა. Მაგათი მოტანილია, მაგათი მოტანილია პოლიტიკური და კიდე მორალი, ან უბრალოდ ამორალური ფასეულობები ქვეყანაში და ვინც მაგ ფასეულობებზე დგას, ყველა იქ იყუჩებს თავს. Da, ვის ხედავ მაინც მოკავშირეთ აი ფასეულობებზე რა ფასეულობები ჩვენ ჩემო სამწუხაროდ დღევანდელ პოლიტიკურ ელიტაში მე ვერ ვხედავ. Მე პოლიტიკურ ელიტის გარდა არსებობს მომავალი ადამიანი რომელიც აი მაგაზე გული შესტკივა და ზუსტად ზოგი ჟურნალისტია, ზოგი პოლიტიკოსია, ზოგი ბიზნესმენია, ზოგი პოლიტიკოსია, მაგრამ არა პარლამენტში და არა. ვინაიდან შეზღუდული ვართ ინსტრუმენტებით ანუ მადლობა რომ აქ არის საშუალება რაღაცის აზრის გამოთქმის. Ამიტომ გვიწევს ესე რა. იმიტომ არის აზრის გამოთქმის საშუალება რომ ჩვენ არავიზი არ ვართ დამოკიდებული, ეს არის ერთადერთი სრული პასუხისგებლობით შემიძლია ვთქვა. Ამიტომ ზუსტად დამოუკიდებელი მედია საშუალება საქართველოში რომელიც არც ერთ პოლიტიკურ პარტიაზე დამოკიდებული არ არის არანაირად და არც ერთ პიროვნებაზე. ჩვენ ქნით საზოგადოებრივ ას ობიექტურად. Იმიტომ რომ ჩვენ ვაძლევთ იმათაც სიტყვასაც და იმათ ყველას ვაძლევთ სიტყვას. მათ შორის ნაციონალებიც მოდიან და საუბრობენ აქ. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს რომ ჩვენ ვიღაც აზრზე ვართ. ჩვენ ყველას ვაძლევთ საშუალებას რომ მათ სიტყვა გამოთქვან. ხო რა, ამიტომ ხალხმა თვითონ გაარკვიოს მე ვინ არის მართალი და ვინ არის. მაგიტომ რომ ვართ ესე შეზღუდულები, ამიტომ გვიწევს ცოტა სხვანაირად მუშაობა და თანა მოაზროვნებს ძებნა მაინცდამაინც არ გჭირდება. Mara guvițeus am PR speros gareșe magurdier tova. Imediat am atât. Unda rom smeneli cu aș xaze, da unda ro șemovi de stat sau își tuat cu aș. Tot șemovu și te terși zari. Tot. Alo. Tiah, kismet. Salamun მშვიდობის არხ მერცმა გაგახაროს ბატონო მალხაზ ასეთი ძვირფასი სტუმრის მოწვევისათვის გესმით ჩემი ხმა? კი, გესმის, გესმის. მე ეროვნული მოძრაობიდან მოვდივარ და ძალიან ხანდაზმული ადამიანი ვარ და ხელი მქონდა ყველაფერზე ჩაქნეული და ეხლა რო უსმენ მაგ თქვენ სტუმარს რაღაცა იმედის სხივი ჩამესახა. ღმერთმა დაგლოცოს შვილო, ღმერთმა გაგახაროს და მაგ გზას გაყევი თუ საქართველოსთვის, თუ კი არა ნამდვილად გინდა როგორცა ვხვდები, ღმერთმა ხელი მოგიმართოს. ძალიან კარგ აზრზე გეხართ და შემოიკრიბე თქვენაირი მოაზროვნები, რომ საქართველოს რაღაც ეშოლოს დაღუპულია შვილო საქართველო, დაღუპული. ღმერთმა დაგლოცოთ, აი სადაც წახვიდეთ და წამოხვიდეთ, სულ ღვთისმშობელი გფარავდეთ. მადლობა ქალბატონო, დიდი მადლობა, მადლობა. ეს ჩვენი მსმენელის აზრი იყო. მე მინდა ასევე, თუმცა მე მგონი შესვენების დრო არის, ხო? რეკლამის დრო არის და ძალიან მალე დაგიბრუნდები ძვირფასო რადიო მსმენელობო ტელემაყურებლებო, ჩვენ ძალიან საინტერესო თემებზე გვექნება საუბარი, როგორც არის ამერიკა რუსეთ შორის დაძაბული ურთიერთობა და საქართველოს რა დაემუქრება ამ შემთხვევაში, თუ რა პროცესები მიმდინარეობს ევროკავშირის წევრ სახელმწიფოებში და ყველაზე მთავარი საკითხი, რაზეც მე ბატონ ლევანი მოვიწვი, ეს არის როგორ შეიძლება დარეგულირდეს დავით გარეჯის საკითხი, ისე რომ საქართველოს შეინარჩუნოს თავისი სახე და შეინარჩუნოს დავით გარეჯი. მოვლენების რეალური შეფასება, გლობალური პოლიტიკის გამოწვევები, რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში რეალური პოლიტიკა მალხას გულაშვილთან ერთად. Da, usment realur politikas. Levan, ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხებიზე გვინდა რომ ვისაუბროთ და მოდით შევაფასოთ ის პროცესი, რაც დავით გარეჯთან დაკავშირებით მიმდინარეობს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, საქართველოსთვის უმთავრესი ეროვნული საკითხია. თქვენ როგორ უყურებთ ამ საკითხს და რა შეიძლება გაკეთდეს, რომ ეს საკითხი ისე დავარეგულიროთ, რომ არც სტრატეგიული პარტნიორი და მეგობარი თან შეგვექნას პრობლემები და არ გაგვიوارეს ეს ურთიერთობები აზერბაიჯანს გულისხმობ და ჩვენი ქართული ინტერესებიც დავიკმაყოფილოთ და შევინარჩუნოთ. ჩვენ მართლა სტრატეგიულ პარტნიორთან და მართლა მეგობარ
ქვეყანასთან როგორც არის აზერბაიჯანი, ჩვენ არავითარი პრობლემები არ გვაქვს. თუ რაღაც პრობლემებია, ეს ალბათ ისევ ჩვენი რაღაც ზოგიერთი პოლიტიკოსის ყოფილი, ძველი, ახალი სპეციალისტი არის ამათი ამბიციების ბრალი. მე დარწმუნებული ვარ და მე ვიცი, იმიტომ რომ გასაუბრებული ვარ თითქმის ყველასთან იქ აზერბაიჯანში, ვისაც ასე თუ ისე ესა კითხი ეხება, იცის და არის. მაგენი მოწოდინებულები არიან. მაგრამ ამ საქართველოში ყველას უნდა დაიწეროს აჩოკები, უკაცრავად ამ ქულები. და ესე არ გამოდის ურთიერთობა. ესეთი საკითხები წყდება აბსოლუტურად სხვანაირად. Tu mitumetes, tu es megubrebi arian, tu es ari eset nishlovani sakitkhi da is ra mogebat ki ar. Tu rame ari gaketebuli chveni shetsnomebi ari ra. Kindats sore, kindats arasore, kindats ra ramdeni sakmets unda agzran mains qolaperi chveni shetsnomebi. Imat shetsnomebi ar ari ak. Khoda. Me darzunebuli var ro Azerbaijani mondomebulebi arian. Mara, ისიც უნდა ვიცოდეთ, რომ ეს საკითხი ესე არ გადაწყდება, რომ ვიღაცამ ქულები დაიწეროს და თქვას, რომ ეს მაგის გადაწყვეტილია, ეს იქნება აზერბაიჯანის გადაწყვეტილი და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს აბსოლუტურად კარგად მაგ საკითხი დამთავრდება. მეორე საქმეა, ვინ იქნება საქართველოდან? Rasaz magidasta. Kho vinijdeba. Me momkhreva ro es ijdes ragat sazogadoebis tsevrebi, ara tavroba, ara. Ratkomunda albat patriarkhis lotsva kurtkhebit. Lotsva kurtkhebit ra. Me datsmonlebo ro normalur saobarshi qoloperi gadatsqdeba. გასაგები. აქვე მინდა რომ ნამახვან ხისთან დაკავშირებით შეგეკითხო ახლა ვინ თუ არა თქვენ ენერგეტიკულ პროექტებში უზარმაზარი გამოცდილება გაქვთ და ამ ნამახვან ხესთან დაკავშირებით რა აზრი გაქვთ? მე შეიძლება ძალიან არა პოპულარული აზრი ვთქვა ახლა, მაგრამ თუ ვინმე საინტერესოს მაგას ახსნი, ეს არ არის მარტო ამას აკეთებ და ენკა თურქული კომპანია, საკმაოდ დიდი კომპანია. ხო, ახლა ეკოლოგი თურქეთის აეროპორტი აშენ. ხო, ენკა. ეგეთივე პრობლემა აქვს კომპანია იენიგუნს. ეს არის თურქული ინვესტიციები ენერგეტიკაში, ანუ წარმოებაში. ეხა ყველაზე ადვილია აგორება ეკოლოგიაზე და ასე შემდეგ, მაგრამ ეს ვინც აკეთებდა, ვინც ამ პროექტებს აძლევდა, ეს საქართველო არისო? ეს ის ხელისუფლება არისო? ეს ის სპეციალისტები არისო? დღეს ყველაფერი გორდება, რომ არ განხორციელდეს თურქული ინვესტიციები ენერგეტიკაში. იმიტომ რომ ვინ აგორებს, ლევან? ვინ აგორებს? ვინც დაინტერესებულია, რომ საქართველოს არ კონდეს ენერგო წარმოება. და დაინტერესებული არის ის, ვინც ამზადებს ალტერნატიულ პროექტს, ისევ აბსურდის თეატრთან მივდივართ, და ამ დღეებში გაჟღერდა, რომ ევროკავშირი, მე მგონი ოქმის დონეზე არიან მისულები, ამზადებენ გძელ-გძელ კაბელს ევროპიდან საქართველომდე შავი ზღვის ფსკერზე. Ну, абсурдის თეატრი, ფანტასტიკა. ამის ღირებულება უნდა იყოს 3.3 მილიარდი დოლარი. და რას მოგცემს? და იქიდან უნდა მივიღოთ ენერგეტიკის და ელექტრო იმპორტი. ეს ხო სიგიჟეა. სიგიჟე, აი ამ სიგიჟეს აკეთებენ. და რუსეთიდან შემოგდის, აზერბაიჯანიდან. არა, ზუსტად ხო, იმიტომ რომ პოლიტიკა მაგაშია, უნდა მოგწყვიტონ რეგიონიდან. ამ ექსეულიდან უნდა მოგწყვიტონ. რო რუსეთიდან რუსეთზე არ ვიყოთ, ეხა ჩვენთანში ევროპული დენი გაცილებით რო ძვირია ვიდრე. არა, გარდა ამისა ის ჩვენი ამოსაღები ფული იქნება. ეს ვალდებულება ჩვენი იქნება იმ 3.5 მილიარდი. ეს სენსაციურ რაღაცას ამბობ ეხლა, მე მგონი საქართველოს მოსახლეობამ არ იცის ამის შესახებ. ამას გადმოგიგდებთ WhatsApp-ზე განცხადებას რა, ნათია თურნავასი და ამითი რაც იქ გააკეთეს, რომ დიდი დიდი საინტერესო. სმენელია ლევან და სმენელამდე დაავამთავრებ ერთ მალხას. თუ ესე ძალიან უყვარვართ და ამ 3.5 მილიარდ ჩვენი გარანტიის ქვეშ დებენ და რა თქმა უნდა ამას უცხოური კომპანიები აშენებენ კაბელს, ანუ 3.5 მილიარდი დოლარი, ეს არის დაახლოებით 3000 მეგავატი. 3000 მეგავატი დაახლოებით არის 4 ენგური. მოეცა ჩვენთვის და აგვეშენებინა სადმე სწორ ადგილას 4 ენგური. ექსპორტზე გავიდოდით ელექტროენერგიით, ამ იმპორტზე აღარა ალაპარებ. გასაგები. ლევან, მსტომარი ყავს ხაზზე.
თხოვ ჩემო უშვა цари. გამარჯობათ ბატონო მახას. გამარჯობათ, მოგესალმებით. მოგესალმებით ფენს თუ მარტო ბატონ ლევან, მე ესეთი კითხვა მაქვს თქვენთან. იმისათვის რომ ეკოლოგიურად სუფთა მანქანა გამოუშვან, იქნება ძალიან ფულს და ჩდება ძალიან ძვირი და სახელმწიფოს იქნება ხოლმე ამასთან დაკავშირებით დოტაციის. რატომ თუ ჩვენ მართლა ალტერნატიული ელექტროენერგიის წყარი გვიჩდება, რომელიც მუხლის ჩოქა არ გვაყენებს რუსეთთან მიმართებაში. განაუმჯობესი არ არის მაგისტრალოთ ინვესტიციები შემოვაყოლოთ, როგორც ანაკლია და სხვა ბევრი რამე ევროპული სტანდარტებიდან გამომდინარე, რომ საქართველოს მიუთაცებელი დაცული ტერიტორიები არ ჩავფლოთ წყალში ბიტკოინების ბიზნესმენების სასარგებლოდ, რომელსაც უნდა უფასო იოლი და იაფი ფული. რა არის ამაში თუდი გვაძლევენ, ხო არ გვარწმევენ? არგუმენტებად ის ტერიტორიები თქვენ იმისთვის, რომ ტურისტებმა აია, რომ ეს ხო ფილტრებია საქართველოში და სხვა მეტი არაფერი. გამდენი ხეთყე გაიკაფა ჩარჩი ბიზნესმენების მეშვეობით. ეგეც ძინავს ხალხში ჩაძილოთ და იმ თურქებს უკან ამოფარებული არიან რუსი ოლიგარქები და კრიმინალური ბიზნესმენები არის. ენკას უკან და იენი გუნოს უკან. კარგით რა. არა, სმენელ საინტერესებს ბიტკოინების ბიზნეს რატო უნდა გადავაყოლოთ ჩვენი ეკოლოგია და ჩვენი ბუნებაო? ამ კითხვას ვამს. გავანებოთ ამ ბიტკოინების წარმოებას თავი. იცით რა ციფრებია დღეს? რა ციფრებია? საქართველოს მოხმარება დენის არის დღეს 13 მილიარდ კილოვატზე მეტი. ესე იგი გაუსწორდა საბჭოთა საქართველოს ქონა 14 მილიარდი კილოვატი მოხმარება. ხო, წარმოგიდგენი რა ინდუსტრია იყო საქართველოს? სასწაულო ინდუსტრია იყო, მთელი საქართველო ფაქტიურად ინდუსტრიაში იყო დასახლებული. დღეს, ხო? იგივე დენს ხარჯავთ. გაჩერებულია თითქმის ყველაფერი საქართველოში. მატარებელი არ შეხვდება გზაში რომ მოდიხარ მანქანით. ბატონო. და ამდენით, ამ ბიტკოინტებით, ესე იგი შოულობს რამდენიმე კაცი ფულს, ხო? და საშუალო შეწონილი ტარიფი უსწორდება იმას ყველაფერს და ხმარობთ იმდენ დენს, რომ იმპორტი გვიწევს მართალია აგერ მსმენელი რუსეთიდან, თურქეთიდან, აზერბაიჯანიდან. მე რომ მოგვაწეობდი ძირითადი მიზანი იყო რომ იმდენი გვეწარმოებინა, იმიტომ რომ ელექტროობა დენი ხო ეს ზაპროდუქცია და ნედლეული არის გაზი და მაზუთი, წყალი და ასე შემდეგ. ანუ ეს ყველაფერი წარმოება არის, წარმოება იგივე წარმოება არის, ხო? ექსპორტი უნდა გააკეთო, ამისთვის უნდა გაზარდო წარმოება და მთელი ავსტრია არის ჰესებით აშენებული. რა თქმა უნდა. საერთოდ დაამთავრე. ჩვენ თემაზე თუ არ დავამთავრეთ, სხვა თემები დამრჩება და აქვე მე მინდა ამ ენერგეტიკაზე თქვა, რომ ცოტა ხნის წინ თქვენ გამოჩდით ტელევიზიაში, სხვათაშორის მე გამიკვირდა მთავარ არხზე, თქვენ რა გინდოდათ და ბევრს გაუკვირდა ჩვენს სვენელს და მაყურებელსაც კითხვები დამისვეს მეც პირადად. ვიცი არა თქვენი პოზიციები სხვა მიმართულებით, ცოტა გაუკვირდათ მთავარ არხზე, ანუ ნაციონალური მოძრაობის მედროში არხზე რა გინდოდათ. და თქვენი განცხადება იყო ანგლოელთან და რაიფეიზენ ბანკთან და საქართველოს მთავრობასთან დაკავშირებით. ძალიან მოკლედ თუ შეიძლება ამ საკითხსაც შეეხეთ და მე გადავიდეთ უფრო გლობალურ პოლიტიკურ საკითხებს. ჩემი მთავარ არხზე გამოჩენა ყველაზე მეტად არ მოიწონა მიხეილ სააკაშვილს, რომელმაც იქვე დაიწყო კივილი და წივილი. მაგრამ რა ვქნათ, საშუალებები არ გვაქვს ჩვენი. მადლობ მალხას რომ რაღაც საშუალება მოგვეცი, მაგრამ აი ესე არის რა, ლავირება უნდა გააკეთო კაცმა, როცა არ გაქვს, როცა მონოპოლიზირებულია ტელევიზიები, რაღაც საკითხები იმათ აინტერესებს, რაღაც საკითხები ამათ აინტერესებს და მაგითო, მაგრამ რა საერთო მაქვს ნაციონალებთან, შენზე კარგად არავინ არ იცის. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ლევან პირველი საქართველოში ვერ ჩამოვიდა, როცა დედა გარდაეცვალა, მაშინ და საკუთარ დედის დაკრძალვას ვერ დაესწრო. და მაშინ როცა ძლიერები იყვნენ, მაშინ არ წავედი არც ერთ შეთანხმებაზე მაგათთან და ეხლა რა წამიყვანს რა. ეს იყო საშუალება ჩემი აზრის გამოთქმის და გამოვთქვი და გამოვიყენე და კიდე გამოვიყენებ ყველა საშუალებას რაც მექნება. და რას შეედავები საქართველოს მთავრობას? მათ ხო ფული გადაუხადეს რაიფაიზენ ბანკს 25 მილიონი. მე როგორც ვიცი, 59 მილიონი თუ 50 მილიონია გადასახდელი ანგლოილზე და რაიფაიზენ ბანკზე. ძალიან მოკლედ რა. 2 წუთი დაგვჩანს, ნუ 3 წუთი მაქსიმუმ. ძალიან მოკლედ რა. შენ ხო იცი რომ ვალი იყო ანგლოილის.
კი ვიცი წარმოგიდგენია მე კი არა თელმა საქართველოს ფული არის გადახდილი ისე რომ ანგლოელი აზზე არ იყო რომ ფულია გადახდილი ეს არის საიდუმლოს ხელშეკრულება რომელიც 100%-იანი არის არაკეთილსინდისიერი ხელშეკრულება და მეორე როგორც საფუძვლიანი ეჭვია რომ ამ დარი კორუფცია ანგლოელი არის Raiffeisen Bank-ის წინააღმდეგ ლონდონის არბიტრაჟში ლონდონის არბიტრაჟმა დაუკმაყოფილა ამ კომპენსაციური ხელშეკრულების გამოქვეყნება და მოითხოვა თანამოპასუხეთ უკვე საქართველოს თავრობა რომელმაც ჩაიდინა ეს არაკეთილსინდისიერი საქციელი იყო ეს ხელშეკრულება გასაგებია Levon, ai ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. Რამოდენიმე დღის წინ ბაიდენმა პუტინს უწოდა მკვლელი. Რაზეც პუტინის გამოხმაურება იყო, რომ ვინც იძახის თავის თავზე იძახისო და საკმაოდ დაიძაბა რუსეთსა და ამერიკას შორის ურთიერთობა. Მე როგორც ვაწყობ, საკმაოდ მნიშვნელოვანი სამხედრო მუსკულების თამაში დაიწყო ყველა მიმართულებით. Იმ შემთხვევაში თუ ეს გამწვავება მოხდება, რა ელოდება საქართველოს და რა საფრთხე შეიძლება დაემუქროს ჩვენ ქვეყანას? Malha, საქართველო არის პრაქტიკულად ოკუპირებული. Იმას, რასაც ქვია სამხედრო ეკონომიკა, არის აი სამი წერტილი, ხო? Გორის ტრასასთან. Დგას ერთი ბაზა. Კი ბატონო, რუსული. Რუსული. აფხაზეთში დგას მეორე ბაზა და მესამე გიუმრის ბაზა სასომხეთში, რომელიც არ მონაწილეობა არ მიუღია იმ ომში. არანაირად. Ის არის საქართველოსთვის გამზადებული. 80% დაკომპლექტებულია ეთნიკური სომხებით. Anu, რუსეთს ჭირდება რამდენიმე საათი აბსოლუტურად რო ჩაატაროს სრული პარალიზება თუ ოკუპაცია არა ქვეყნის. Გადაჭრას გორის ტრასა, მოწყვიტოს დასავლეთ საქართველოს, აღმოსავლეთ საქართველოს და შემოვლითი გზა ახალქალაქით, მაგაზე მუშაობს გიუმრის ბაზა, რომელიც შედის და ეთნიკურად სომხებთან არ ექნება არავითარი პრობლემა, იქაც წვიტავს. Ამისთვის ჭირდება რამდენიმე საათი. Აი ეს საშუალება კი არ გველის, ეს უკვე არსებობს ეს საშუალება და არავინ არ ინძრევა. Არავინ არაფერს არ აკეთებს. Რა უნდა გააკეთოს? Აი ხა ისეთი საშინელი სიტუაცია დახატე და ისეთი საშინელი. ესეა თუ ვინმეს ეს მოდენა. ოდენა სამხედრო ხმები აბსოლუტურად. Უფრო სხვა საშუალებაც არის, მაგრამ აი რა შეიძლება მოხდეს რუსეთსა და ამერიკას შორის? Აი რობულობა რა შეიძლება რომ გადაიზარდოს და ჩვენ რა გვემუქრება კონკრეტულად? დაძაბულობა უკვე თითქმის მისულია პიკამდე. Ცოტა დარჩა და ეს იქნება იქიდან მე ვერ ხედავ ალტერნატიულ პასუხს ან ჩვენი დაცვის. აი კონკრეტულად ხედავ რუსის ქმედებას რა შეუძლია რომ გააკეთოს და აბსოლუტურად ვერ ხედავ როგორ ვიქნებით დაცული ევროპიდან და ამერიკისგან. ლაპარაკი არის შეუძლია რომ შარლ მიშელმა დაგვიცვას ან ბაიდენმა დაგვიცვას ამ შესაძლო პოტენციური საფრთხისაგან? Ან როგორ დაგვიცვა? ვისაც ჯერათ გავატაროთ რა. Მე ამჯერა. Და რა უნდა გავაკეთოთ რომ ეს ამ საფრთხეში არ მოხდეს? Რა მობილიზაციაში უნდა ვიყოთ დღეს ქვეყანა? საგანგებო მდგომარეობა ქონდეს გამოცხადებული მარტო სამხედრო კი არა, ენერგეტიკაში, ეკონომიკაში, მედიცინაში, ყველგან. საგანგებო რეჟიმში უნდა ცხოვრობდეს ქვეყანა, საგანგებო მდგომარეობა იყოს და ამ ლაილაის უნდა გაანებოს თავი ერთმა მხარემ და მეორე მხარემ. Სხვა არაფერი არ არსებობს. Რო დაგვინახავენ რომ საგანგებო მდგომარეობაში ვართ და ჩვენ გავინძრევით და რაღაცას ვიზავთ, შეიძლება სხვანაირად განვითარდეს, მაგრამ ყველა ხედავს რომ არაფერს არ ვაკეთებთ. Და აქ მარტო იმაზე კი არა, ხელისუფლებას და ოპოზიციას ლაპარაკი რა. Მორალი დაგვინგრიეს მთლიანად. გაათახსირეს უკაცრავად მაგ სიტყვისთვის მთელი ქვეყანა, ჩაშვება გახდა აბსოლუტურად ნორმა. Და ამ არავინ არ დარდობს ამ მორალის სასვლაზე რა. Თვითონ ერსა, ერმა უნდა გაიღვიძოს და ერმა უნდა გაინძრეს. ერი გადაარჩენს თავის სახელმწიფოს, მეტი არავინ არ გადაარჩენს, მაგრამ რაღაცა უნდა გააკეთოს. Მაგ დროშას აწევს ხელში, ეროვნული ნამდვილად ეროვნულ გამანთავისუფლებელი მოძრაობის დროშას აწევს ხელში. ჩემალხა საქმეც მაგაშია, რომ არის ხალხი, ვინც ამ პოზიციას დგას. ჩვენ უნდა მოვგროვდეთ და რა მოახერხოთ რაღაც ჩვენი ალტერნატიული ფასეულობები, ჩვენი რა ალტერნატიული ეს ჩვენი ფასეულობებია რა. აი იმათვის ალტერნატიული ფასეულობები და ეს რაღაცნაირად მოვაყუჩოთ ერთად და ვნახოთ, უნდა ვიმოძრაოთ და უნდა გავაკეთოთ, თორე საშუალი ჩვენს მეტი არავინ არ გვიშველის ჩვენ. Და როგორ ფიქრობ?
შენ ეხლა ამ სიტუაციაში, როცა საქართველოს შეიძლება ესეთ საფრთხე დაემოკრეს, რა შეუძლია რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა აი როგორი უსაფრთხოების გარანტია შეიძლება რომ მოგცეს ამას? მე არ ვიცი. მაგრამ აქ არ არის ამერიკულ შეერთებულ შტატებზე მარტო ლაპარაკი. აქ არის დაჯგუფება. ჩინეთი, რუსეთი, თურქეთი, ირანი, ეს ერთი გუნდია. რო აიღო მაგათ ჯამური ეკვივალენტი, ხო? გინდა მარტო ჩინურ რუსული, ანუ ჩინური ეკონომიკური რუსული სამხედრო პოტენციალი და კიდე დანარჩენ აბსოლუტურად უტოლდება მეტი თუ არ არის ვიდრე დასავლეთის პოტენციალი. აი ამ ზღვარზე ვდგევართ ჩვენ. ჩვენი მაყურებლების თხოვნით და მსმენელების თხოვნით ვაგზელებთ გადაცემას ზვირფასო რადიო მსმენელობა და ტელემაყურებლობა. ეს უპრეცედენტო შემთხვევაა, როცა ამდენი თხოვნა იყო, რომ თხოვთ არ დაასრულოთ თავის დროზე გადაცემო. ამიტომ მე მინდა უფრო სიღრმისეულად ჩაუბრუნდეს საკითხს, რასაც ქვია ყარაბახის ომის შედეგად შექმნილი გეოპოლიტიკური სიტუაცია რეგიონში. მოდი ამაზე დაუბრუნდეთ და თქვათ, თუ რა საფრთხე დაემუქრება საქართველოს, როდესაც ამუშავდება რკინიგზა სომხეთი აზერბაიჯანი გიუმრის გავლით თურქეთზე. შე როგორც ბიზნესმენს ახლა უკვე ესე გეკითხები და როგორც პოლიტიკოსაც ბუნებრივია თავის თავზე. Ну, მე მგონია ეს არ არის სტრატეგიული მნიშვნელობა თურქებისთვის და აზერბაიჯანელებისთვის, იმიტომ რომ ასე თუ ისე სასამართლოს კინიგზა ეკუთვნის რუსეთს. დიბატონო. ანუ ჩდება იმ მონაკვეთზე მესამე მოთამაშე, რომელიც აკონტროლებს მაგ მოძრაობას. რა თქმა უნდა, რუსეთთან ახლა პარტნიორობაში არიან და არ უნდათ რომ აწყენინონ და შეიძლება რაღაც ნაწილი არანიშნულოვანი ტვირთებმა იარონ მაგ რკინიგზით. მაგრამ ძირითადად ლაპარაკი არის ჩინურ ტვირთებზე, თურქულ ჩინურ ტვირთებზე. პირველი მატარებელი უკვე მე მგონი თვეა, რაც თურქეთიდან ჩინეთში წავიდა საქართველოს გავლით. ეს არის ინტერესი თურქეთის და აზერბაიჯანის. მაგ შემთხვევაში აზერბაიჯანი და თურქეთი ყველანაირად იმუშავებს იმისთვის, იმიტომ ეს უფრო უსაფრთხო გზა არის გეოპოლიტიკურად მაგისთვის, ვიდრე მუდმივად გზა. აა ხო. ვიდრე ყარსის გზა. არა, ყარსიდან მატარებელი მე ყარსი, თბილისი, ბაქო და იქიდან მიდის უკვე ჩინეთში სასომხეთის ავლით. აჰა. ამიტომ რაღაც ტვირთებს იქ გაატარებენ, ისე რუსების გამო. თორე თვითონ სტრატეგიულად აინტერესებდა გაატარებენ საქართველოს მიმართულებით. აჰა, გასაგებია. და ის ფაქტი, რომ ირანისკენ გაიჭრა გზა, ანუ ყარაბახის საკითხმა დაარეგულირა შემდეგი საკითხი, რომ რუსეთი შევიდა აზერბაიჯანში, როგორც ბაზით, სამშვიდობო ბაზით, გიუმში, სადაც იყო, ანუ კავკასიის ყველა ქვეყანა ფაქტიურად თავის ბაზებით. ხო, სამხედრო ეკონომიკით თუ სამხედრო ეკონომიკით აგებული, კავკასი აგებულია და თან გარანტირებულად აგებულია, იმიტომ რომ მან ყავდა ერთადერთი გეოპოლიტიკური ისტორიული კონკურენტი თურქი, რომელიც აქეთ არის გადმოსული. ამბანაკშია უკვე თურქი. არ არის იმ დასავლურ რამდენად სიცოცხლის უნარიანია ირანის, თურქეთის და რუსეთის სამი, მოდი თქვათ ესე, იმპერიის თანაცხოვრება მშვიდობიანი ერთმანეთს. ამ ეტაპზე სიცოცხლის უნარიანია, იმიტომ საშროება ერთია, დასავლეთის ექსპანსია მაგათვის. და ყველაზე მეტი ეს რო გახედო ირანიც, თურქეთიც, რუსეთიც, ჩინეთიც კონსერვატიული იდეოლოგიის ქვეყნები მაგით არიან და დასავლეთიდან ემუქრებათ ეს აღვირახსნილი ლიბერალიზმი. თავის არ მინდა ეს თემა გავაგრძელო, ხო წარმოგიდგენია რითი? ამიტომ დღეს მაგენი თვითიდენტობის დაცვაში არიან და გაერთიანებულები არიან ამაში. როცა ეს საშიშროება გადავა, მე რა თქმა უნდა შეიძლება ყველაფერი მოხდეს თურქის, რუსის და ირანის. და რამდენად მყიფე იქნება რუსეთ-თურქეთის ურთიერთობა, როდესაც ერდოგანმა საკმაოდ ისეთი რადიკალური ნაბიჯები გადადგა რუსეთის წინააღმდეგ გენერალ ხაფტართან დაკავშირებით ლიბიაში, ასევე სირიაში,
როდესაც თავის მომხრეებს ხარი დაუჭირა და რუსები დღეს იდლიბს ბომბავენ. იდლიბს ბომბავენ. აი რამდენად რეალური იქნება. რეალურია. კავკასიაშიც მოწინააღმდეგეები არიან. თურქეთი ცდილობდა რომ სამხედრო ყოფობა დაეფიქსირებინა, მაგრამ არ მოხერხდა გარდა აზერბაიჯანისა არცად მათი სამხედრო ყოფობა. გეოპოლიტიკა ისეთ სასწაული რამე და რო ყველაფერი სხვა ჭრილში უნდა. ეს არ არის ჩვეულებრივი და მე შენზე გავნაწყენდი მალხაზ და ამიტომ ამის გამო მე იმას არ ვაკეთებ შენთან. საერთოდ არ მინდა შენთან ურთიერთობა. არა. მაგენი მოლაპარაკებული არიან თამაშის წესებზე. იქ თამაშობთ ამ სათამაშოებით, აქ თამაშობთ სხვა სათამაშოებით, აქ კიდე შეთანხმება გვაქვს. მაგათ აქვთ ესე. ესე იგი, იქ სადაც ორივესთვის გარე საშიშროება მეტია, ხო? იქ ერთიანდებიან და იმ გარე საშიშროების წინააღმდეგ დგას თურქი და რუსი. და იქ სადაც გარე საშიშროება მესამე მოთამაშე არ ჩდება, იქ სპორტივითა აქვთ რა. ცოტა ცინიკურად უნდა შეხედო ამ სამყაროს მალხას. აქ, ხო, აქ ჩვენ ვიგებთ, იქ მოგიგეთ. ლიბიაში აქ რუსი უკეთებს, აქ კიდე მეგიგებ. აქ უკვე თვითონ თამაშობენ ერთმანეთში და მოსულა ეს წესები მაგათთან. მაგრამ იქ სადაც გეუბნები მესამე მოთამაშეს არ უშვებენ. იქ სადაც მესამე მოთამაშე ერევა, იქ მაგრათ არიან ერთად გამაგრებული. ევროკავშირის ქვეყნებში რა პროცესები მიმდინარეობს? მე მგონი შენ უკეთესად იცი ვიდრე ბევრმა პოლიტოლოგმა და ექსპერტმა საქართველოში, იმიტომ რომ ევროპის შუაგულში ფაქტიურად ავსტრო-უნგრეთი, ავსტრიის იმპერიის შუაგულში ტრიალებდა, იქ ყველა პოლიტიკურ წრეებში, ასე ვთქვათ, მიღებული პიროვნება ხარ და მეც ბევრ შემახვედრე იქ შტრახე იქნებოდა თუ სხვადასხვა კურცი დღევანდელი პრეზიდენტი, მაშინ ძალიან პატარა ბიჭი იყო და დარბოდა როგორც მომსახურე პერსონალი, მახსოვს ეს პერიოდი და რა პროცესები მიდის ზოგადად ევროპაში? Ну, ჯერ ერთი კარგად უნდა გავიგოთ რა, რომ ეს ევროკავშირს რას ეძახიან და ამ ევროკავშირის ჩინოვნიკებს საერთო არ აქვთ ამ ევროპის ქვეყნების პოლიტიკასთან. ის რაღაც ცალკე რაღაც ორგანიზაცია, რომელიც რაღაც ცალკე ამოცანებს ასრულებს და როგორც ხედავთ, ნაკლებად ევროპულს, რაზეც არის აღშფოთებული არის მთელი ევროპა, რა. ეხა გინაც ვაქცინებს რა იყო. სლოვაკეთმა სპუტნიკი, ჩეხეთმა სპუტნიკი. კურსმა განუცხადა რუსებს, რომ ქარხანას დადგა სპუტნიკის გამოსაშვებად. უნგრეთის სპუტნიკზე. Ну, амазе мети თან ახლა ეს ვაქცინა რაპოლიტიზირებული. სპუტნიკი. კი, კი. რაპოლიტიზირებულია. და საფრანგეთის ნაწილიც მე მგონი სპუტნიკს ირჩევს. იტალიამ და ახლა ელოდებიან არ უნდათ, რომ აწვევიან თვითონ ევროკავშირს, რომ საერთო ლიცენზია იყოს გაცემული, თორე მზადყოფნა აქვს. და ვაქცინა რადონეზე პოლიტიზირებულია, ხო წარმოგიდგენია. ესე იგი, იქ ყველა უარსო იძახი. ასტრაზენეკაზე აგერ ჩვენთან თურმე უნდა გამოვიღენოთ. ხო და იქ უნგრელების სხვა პოზიციებს დგან. მაგენი ახლოს არიან ავსტრიის თავისუფლების პარტიასთან, ორბანი ამათთან. პოლონელებიც ესეთ გზას დგანან. იქ დგებიან უკვე ნაციონალურ ტრადიციულ საკითხებზე, რომელიც საერთოდ არ ჯდება იმ კიდე ძალიან ლიბერალურ თვითონ ევროკავშირის მოძრაობას. ამიტომ ევროპაში სერიოზული პროცესები არის დაწყებული. აი ძალიან საინტერესოა საქართველოსთვის, იმიტომ რომ უმნიშვნელოვანესი საკითხია. ამიტომ ვიღაცას რო გონია ეს ვიღაც ჩამოვიდა და ეს ევროპა არ უდგას, ეს ევროპა საერთოდ არ შენ თუ გონია ვინმე მიცოდეს ევროპაში, რომ საქართველოს უნდა ევროკავშირში. აი არიციან. ძალიან უნდა იცოდნენ. ხო, არიციან, ვერ წარმოგიდგენია. ის გონიათ რომ რაღაც ანეკდოტა, თქვენ რა გინდათ? იქ არ არის ესე. ჩვენ აქ რაღაც სურათი გვაქვს შექმნილი. მოსალოდნელი არის თუ არა რადიკალურად მემარჯვენე ძალების მოსვლა ევროპის მთელ რიგ ქვეყნებში, როგორც არის გერმანია, საფრანგეთი, ესპანეთი, იტალია, თუნდაც ავსტრია, თუნდაც რუმინეთი, თუნდაც პოლონეთი და ასე შემდეგ. ნუ საკმაოდ იდეოლოგიურად დაახლოებით ერთი 25-30% სეგმენტის ამ ძალებს უჭირავთ ევროპაში.
25 არ არის საკმარის ხელისუფლებაში მაშინ. საკონტროლო პაკეტი შეიძლება ეჭიროს, მაგრამ არა, დანარჩენებიც ის არის, მონოპოლისტური იდეოლოგია არის. ეს ამ კოვიდის პანდემიამ კიდე უფრო მეტად გაამწვავა ეს იზოლაციონისტური მეთოდები. მაგრამ ლიბერალიზმის კრახის მოლოდინში არის თითქმის ყველა. Სხვათაშორის ძალიან აკრიტიკებენ ევროკავშირს, რომ ვერ შეძლო ევროკავშირმა ფაქტიურად რომ არ დაკეტილიყო საზღვრები ევროკავშირის ქვეყნებს შორის. ხო, ფაქტიურად ამ COVID პანდემიამ წერტილი დაუსვა ევროკავშირს, ძველი რიგი პოლიტოლოგები, ავსტრიელი, გერმანელი, ფრანგული, ევროკავშირი არ არსებობს, გაცხადებებს აკეთებს. არ არსებობს დღეს ევროკავშირი, არსებობს შენგენის ზონა. აბა საქართველოსში არ არსებობს. ვინ დადის? ესენი იძახიან რომ დროებითად არ არსებობს, ვინაიდან პანდემია. მაგრამ უკვე ამ ქვეყნებმა ისე ისწავლეს ამ დახურულ საზღვრებში და უბრალოდ ეროვნული ეგოიზმით ცხოვრება, რომ შეიკრება ეს ისევ და ეგრევე გაიშლება, მე ეჭვმეპარება. უფრო მოსალოდნელია, რომ ევროკავშირი შეიძლება სამ დაჯგუფებად გაიყოს. რა დაჯგუფებად თუნდაც? Ну, германо-франგული ალიანსი, ახლა ფრანგებს აქვთ ძირითადი ხმალი ხელში აღებული, იმიტომ რომ მერკელი უკვე მიდის და მოიკოჭრებს, ამიტომ მაკრონმა ეს უკვე ნერვებს უშლის, მაგალითად პოლონეთი, უნგრეთი, ავსტრია და ასე შემდეგ ესეთ ქვეყნებს. ამათმაც რაღაც გაერთიანებასავით გააკეთეს უკვე. დაახლოებით კონტურებს გავს ავსტრიული იმპერიის. ეს ქვეყნები უკვე აქეთ აღმოსავლეთის უკვე ცალკე მოძრაობა აქვს. ჰოლანდია საერთოდ გასვლა უნდა. მე ინგლისელების მაგაცი ვარო და ინგლისელებთან მინდა და იწყება ჰოლანდიის პრინციპი ბრექსიტმა დაიწყო. ხო, ჰოლანდიის დაშლის პროცესი ევროკავშირში. ამიტომ ეხლა მაგის ეხლა მთლიანად პროგნოზირება და ანდრო საქართველოს მიისწრაფის ევროკავშირისკენ და ევროსაბჭოსკენ, როდესაც ფაქტიურად ევროკავშირი ეხლა არამარტო თქვენ ამბობთ ამას, არამედ ძალიან ბევრი პოლიტოლოგი, საკმაოდ ავტორიტეტული საფრანგეთშიც, გერმანიაშიც, ჩემთან პირად საუბრებში ადასტურებენ ამას, რომ იქ ძალიან დეზინტეგრაციული პროცესები არის დაწყებული. ჩემო მალხაზ და სერიოზული ჟურნალისტები, გარდიენ ზათვიღოთ ევროკავშირის, ნიუ-იორკ ტაიმსის მიმოხილველებიც ამას მიდასტურებენ. შენ სურომ CNN-ის და BBC-ის. სურომ ზათვიღოთ ევროკავშირისთვის. და უკეთესი პერიოდი რო ყოფილიყო. შენ ხო წარმოგიდგენია რა არის ევროკავშირში შესვლა? პარამეტრებზე, იმებზე ხო არ ვიზარდ, შენ შეიძლება ყველა პარამეტრებით აბსოლუტურად გამართული იყო. მაგრამ ამ ყველა ქვეყანამ, ხო? 28 ქვეყანამ უნდა უყაროს კენჭი შენ შემოსვლაზე. დღეს, როცა ერთმანეთისგან საზღვრებით არიან დაგეტილები, როგორ უყრიან? როგორ ვინ მოგწევს? პერსპექტივა დამთავრებული. დავასრულოთ, ეს არის რეალური პოლიტიკა, ზურფასო რადიო მსმენელებო და ტელემაყურებლებო, ჩვენ ვარდისფერი სათვალით არ განახებთ არაფერს, ჩვენ გიყვებით რეალურ პოლიტიკის შესახებ. რაც ხდება, ეს შეიძლება მკაცრი განცხადებები მოისმინოთ აქ, რაღაცა თქვენთვის მიუღებელი, იმიტომ რაღაც ილუზიებში ცხოვრობთ, მაგრამ ჩვენ გვინდა რომ თქვენ რეალური ცხოვრება დაგანახოთ და რეალური პოლიტიკა. ეს იყო რეალური პოლიტიკა მალხაზ გულაშვილთან ერთად, ჩემი სტუმარი იყო ლევან პირველი, მომავალ შეხვედრამდე მადლობთ. მოვლენების რეალური შეფასება, გლობალური პოლიტიკის გამოწვევები, რადიო ჯორჯიან ტაიმსის ეთერში რეალური პოლიტიკა მალხაზ გულაშვილთან ერთად.